მთელი! გამოიწერეთ მეგობრებო. რამდენი 1300 კაცი ხართ და გამოიწერეთ მეგობრებო. 1300. 100 000 უნდა ავიდეთ. ანუ 1300 კაცის მოქუჩვა არ გამიგია. შეიძლება მოქუჩო 2 და 3 კაცი, მაგრამ 1300 კაცი რა უნდა მოქუჩო, გოგო. აუ მადლობა და რა გიკვირს ჩვენ იმედიც მაგდენი მოქუჩვა რა? ძვირფასო მეგობრებო, დააფოლოვეთ, უთხარით რომ დააფოლოვეთ. დააფოლოვეთ. თორე ეხლა იარაღს მომაყენებენ მოდი გოგო მაგე. აუ არა არა სამკურნალო იუმორი არ დააფოლ აი! რა არ დააფოლოვეთ? გადი გოგო იქ. გადი. მუზები დააფოლოვეთ, ვაიმე და მტკივა. ერთად დაგვაფოლოვეთ. აი მე გიჟებო. აა მეტკინა. ვაიმე დედა. თინათინ, ჩვენ ვართ უჯარმიდან. ჩამრთავ, არა მეგობრებო, აი სულ 5 წუთით შემოვედი და აუ გავალ ლაივში და მეთამაში რა გთხოვ. ვაიმე არც კი ვიცი როგორ უნდა თამაში, ორი მუზას. ო. მზებო, მოდით აგერ უნდა გასწავლოთ თამაში. წავიდა. დააფოლოვეთ ხალხო. 1600 კაცი გვიყურებს, ყველამ თვითონ ჯერ რო დაარტყათ. წავიდა! მე წავიდა, წავიდა ფოლოვები, წავიდა. ფოლოვები გვინდა. რა უნდა ბიჭო? 160 მიყურებს. უთხარი რომ დაცვასთან არის. უთხარი. აუ ბავშვებო მომაგებინეთ. რა გაწერია TikTok-ზე უთხარი ხალხი იეძებს უკვე. რა ჩვენო ჩემი ქალი. თამაშობთ, მოდი. მას არ მომეცდები. უთხარი, უთხარი 1700 კაცი გვიყურებს. რა მექენით ხალხნო? აბა მაწერია ანასტასია, ქვედატირე ჩუ. მოკლედ ძვირფასო მეგობრებო, 1700 კაცი გვიყურებს, ყველამ ძალიან გთხოვთ რომ დაგვაფოლოვოთ 100 კაცმა უკვე გამოიწერა ჩვენი გვერდი. ძალიან გთხოვთ რომ ესე follows ხშირად დააჭიროთ, ან აი პლუსი რო არის და აი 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 უკვე 500 რაღაც ვარ. რომ აი დიდი მადლობა, წამოვიდა დაფოლოვებები. პეიჯებს, მერე follow back-ს გავკეთებთ, ხო? აუცილებლად, აბა. მე მადარებ რომ დამივიცხოთ აი ისე უნდა. მაგრამ ყველამ დაგვაფოლოვეთ, 1800 კაცი გვიყურებს, რა მაგარი არის. ამათ ძალიან ბევრი უყურებს. იმიტომ რომ ეხლა ჩავრთეთ ჩვენ 1800 და მაგათ უკვე ბევრი ყავს. ხო, მაინც ამოიქეთ. მაგ ჩემი და? ბავშვებო, არ შეგვარცხინოთ ამ წავიდა 1700 კაცი გვიყურებს ყველამ რომ დაგვაფოლოვოს რამდენი ვიქნებით, იცით? ძალიან ბევრი ვიქნებით და თუ კი გინდათ რომ ბევრი ვიყოთ და სამკურნალო იუმორის, იუმორისტული კონტენტი იხილოთ, ძალიან გთხოვთ რომ გამოიწეროთ, გენაცვალეთ ყველა ჩვენს გულშემატკივარს, დიდი მადლობა. მინდა გითხრათ 1700 კაცი გვიყურებს და მინდა გითხრათ და ვისარგებლობ მომენტით, რომ ალბათ ყველამ ნახეთ როგორ გვაშავებენ გარედან. და მინდა ყველა ჩვენს გულშემატკივარს დიდი მადლობა გადავუხადო იმისათვის, რომ ეს ყველაფერი სერიოზულად არ აღიქვათ და თავიდანვე იცოდნენ, რომ ჩვენ ამის გამკეთებლები არ ვიყავით. ყველაზე მაგარი არის ის, რომ ნახე, რო გვაშავებენ რაღაცა და ჩვენი გულშემატკივრები რომ მაინც ჩვენ მხარეს არიან და იციან, რომ ჩვენ ამას არ ვიზავთ რა და მაინც იმას უწერენ, რომ ეს ბიჭები ამას არ იზავდნენ, რაღაცა შეცდომა იქნება და მსგავსი კომენტარები. ამისთვის ძალიან დიდ მადლობას გიხდით. თქვენ და ძალიან გვიყვარხართ მეგობრებო. კი ბატონო და მოკლედ აღარ იციან უკვე რა მოგვიგონონ, როგორ გაგვაშაონ და ალბათ ეს ყველაფერი იმის ბრალია, რომ ალბათ სწორ გზაზე მივდივართ და ალბათ კი არა დარწმუნებული ვარ, რომ ჩვენ არაფერს არ გავაკეთებთ ისეთს, რაც ჩვენ შეურაცხ ყოფს. ამიტომ დიდი მადლობა ყველა ჩვენს გულშემატკივარს და გთხოვთ, ვინც გვაშავებს, ასე აღარ გაგვაშაოთ უმიზეზოდ, უსაფუძვლოდ და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ეხლა გამოიწერეთ სამკურნალო იუმორის გვერდი. აი სანამ მეტი არ ვაიმე გამოიწერეთ, გამოიწერეთ. 1400 კაცია და გამოგვიწერეთ მეგობრებო. 70600 კაცი, 600 ვართ. კარგია, მაგრამ 100 მოკლედ 100 000 ძალიან მალე. 100 000 გამომწერი უნდა გავწუროთ. ამიტომ ძალიან გთხოვთ ყველამ ჩავაჭიროთ ბოლომდე. დიდი მადლობა წვ. გასამაგებაში ვარ დათო გენაცვალე, ძალიან დიდი მადლობა. კომენტარებს ვერ ვკითხულობ, ძალიან ბევრი ერთად ამოდის. დიდი მადლობა ყველას. მეგობრებო, კიდე ნახეთ ჩვენს Facebook ჯგუფში თუ ვინმეს უნდა რომ დაგვემატოს, აი ესაა ნახეთ. ბიჭები ქუთაისიდან. აი ნახეთ, ბიჭები ქუთაისიდან და შემოდით ჩვენთან მეგობრებო. მოდით და მობრძანდით ჩვენთან აი აქ. ბიჭები ქუთაისიდან Facebook-ზე ნახეთ. ყველას ძალიან დიდი მადლობა საჩუქრებისთვის, გენაცვალეთ მადლობა. ვისაც უნდა რომ ჩვენს Facebook fan page-ში გაწევრიანდეს, ბიჭები ქუთაისიდან ქართული შრიფტით დაწერეთ და გამოხვდებით ჩვენს გვერდზე. ხო, აი მიწერეთ სალის და ის ჩაგაგდებთ. აი, ჩვენს Facebook 1200 კაცი გვიყურებს, რო გამოიწერო ნახე, ხო? 205 გამომწერი მოგვემატა. მარტო მე მგონი მაგარი კაფასი რო ავიღე. ჩვენ შუაში ედვინა. მადლობა ყველას 1200 კაცს გენაცვალეთ. არის ახალი მონაწილე მეგობრებო, ქვია მეც ხუცა ესე ვარ. თქვენ გენაცვალეთ. მადლობა მარი, მადლობა. აბა მოდი საიდან თუ გინდა გვიყურებთ? ზურა დავიწყოთ ის ჩელენჯი. დავიწყოთ რა, დაწყებული. ანუ ის ჩელენჯი თქო რა ქვია, სწრაფად რომ ვამბობთ, ხო იცი? ვინც და იმას რო აბა გულები გაგვისპამეთ, გულები გაგვისპამეთ და სახელებს წავიკითხოთ მაქსიმალურად და გავუსპამეთ ერთმანეთს და წავიდა ჩვენ გულშემატკივრებო 1200 კაცი ხართ, ყველამ ერთმანეთს გავუსპამეთ გულები, წავიდა. აბა ნიკა, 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 კარგია, თამუნა ბარტი. მერე ნუცა, ლუკა, ელენე, კეთი, 5 5 5 კაბულაშვილი, ლიზი, ანგელ 13, აბჟანდაძე, 5 5 5, გიუშკი, მკ, მარი, მარიამო, შევეცდებით, რომ მარი, ვნახოთ. იგი, მარი. აი მე აი იარონ. ჯავახა მარიამი მადლობა. გენაცვალეთ ნონა, მარი, პედრი, ნიკა. თქვენ გენაცვალეთ ყველას ძალიან აი ეს გულები. ეხლა წავიდა ფოლოვებზე, წავიდა. აბა ფოლოვები. წავიდა ლუკა მადლობა, ლიზი. ბაბი. მერე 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 მერე. ტელეფონი უნდა შევაერთო. კარგად. ასე მოგაყარათ მიწა ჩვენს გულშემატკივრებს, მაგრამ რა ქვია ტასიკომ. გენაცვალეთ, გენაცვალეთ. გენაცვალეთ, გენაცვალეთ, გუში, გენაცვალეთ, ძმაო. მოდი გაგა! ე მადლობა. მუზებო. ხო. არ რო დამარცხდით, რო დამარცხდით, ხო, გაიგეთ უკვე. უბრალოდ მე არ ვარ ჩართული ლაივში და მაგიტომ ვმარცხდებით თორე იმიტომ რომ მე ახალი შემოსული ვიყავი. ჩვენც ახალი ჩართული გვაქვს, 5 წუთი ალბათ, ან ჩართე გაგა. არ მინდა всё, აღარ გეთამაშებით. ვაიმე გეწყინა გოგო. კი. აი როგორ წავაგეთ? მორჩა? გული. აა, ლელოს ეთამაშებია. დავაფოლოვოთ ჩვენი გვერდი, მეგობრებო. 42,000. ეს რა არის, აბა ეს რა ლაიქებია? მარიამს შეურიგდით. მარიამს შეურიგდით. მარის და ჯავახას აუცილებლად მოგიკითხებთ, აქ არ არიან ამ ოთახში. კარგით მეგობრებო, გავალ ეხლა ყველას უღრმესი მადლობა მხარდაჭერისთვის. იმედიც მიწერეთ რა. მოკლედ, ყველას უღრმესი მადლობა მხარდაჭერისთვის. აი ძალიან ძალიან დიდი მადლობა. იმიტომ რომ რა ვიცი, ეს მხარდაჭერა გვაძლიერებს რა. მეგობრებო, ვისაც გინდათ რომ ჩვენი მანქანით გაწევრიანდეთ, შეგიძლიათ ნახოთ ფეიჯები. ჩვენც გვინდა ფან ფეიჯი. კაი, გავალ მოკლედ. გაკოცეთ ყველას, ძალიან მიყვარხართ და უღრმესი მადლობა ყველაფრისთვის. აი დიდი მადლობა რა. ნახეთ აუცილებლად. ნახეთ აუცილებლად. რატომღაც შორიდან ვერ გიცანი ეს ზამთარი თუ შენ იყავი, შენ იყავი. შო, გაკოცეთ..